ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. საერთაშორისო კინოფესტივალზე კიდევ ერთი ქართული ფილმის პრემიერა შედგება. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს NASA-ს წარმომადგენლები სტუმრობენ. საუდის არაბეთის მეფემ ბრძანება მორიგი გასცა, რომლის თანახმადაც 2018 წლის ივნისისთვის ქალებმა მართვის მოწმობის აღება უნდა შეძლონ. 28 სექტემბრის დღე პროდუქტიულად ვითარდება, დღის ბოლოს კი წარმატებული საქმეების შეჯამებას მოვახდენთ. დილიდან გუშინდელი ამბების გახსენებაც თამამად შეგვიძლია, მათ შორის გერმანიის კანცლერის ოფიციალურ ვებგვერდზე საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შესახებ ინფორმაცია გამოქვეყნდა, პრეს-რელიზში აღნიშნულია, რომ საქართველოსთან თანამშრომლობა დღითი დღე ვითარდება. ამასობაში კი დუბაიში მფრინავი ტაქსები ჩნდება. გვახსოვს, ჯერ კიდევ მიმდინარე წლის თებერვალში დუბაის გზების და ტრანსპორტის სააგენტომ მფრინავი ტაქსის გამოჩენასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. CNN-ის ინფორმაციით კი დუბაიში მფრინავი ტაქსი უკვე გამოცადეს, რომლის პილოტიც დუბაის პრინცი შეიხ ჰამდან ბინ მუჰამედი იყო, რომელმაც 200 მეტრის მანძილზე იფრინა. ქვეყნის სატრანსპორტო კომპანიამ მფრინავი ტაქსის გამოჩენასთან დაკავშირებით ინფორმაცია რამდენიმე თვით ადრე გაავრცელა და დასძინა, რომ ადამიანები ტაქსი დრონის საშუალებით მხოლოდ ღილაკზე თითის დაჭერით შეძლებენ A პუნქტიდან B პუნქტამდე მისვლას. როდესაც მგზავრი მფრინავ ტაქსიში მოთავსდება, სენსორულ ეკრანზე შეარჩევს დანიშნულების ადგილს და დანარჩენს მართვის ავტონომიური სისტემა შეასრულებს, წერს CNN-ი. აქვე აღნიშნოთ, რომ მფრინავი ტაქსი 100 კილოგრამამდე წონის ადამიანის გადაყვანას უზრუნველყოფს და 100 კილომეტრის საათში სიჩქარით გადაადგილდება. აი, ასე ვითარდება ქვეყნიერება. გადაცემის ანონსის შემდეგ საქართველოში განვითარებულ მოვლენებს გადავხედოთ და გავხსნათ ხუთშაბათის ნარატივი. ქალების ნარატივის მორიგ გადაცემაში მაკამეშველიანი, UNDP-ის თანამშრომელი, გენდერული თანასწორობისთვის გაეროს ერთობლივი პროგრამის მენეჯერი და მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის მუსიკალური მიმართულების ვოკალის პედაგოგები მაია ჯაბუა და ეკა კახიანი. ასევე ხუთშაბათის ნარატივში საქართველოს ეროვნული არქივიდან ნინი ლონგურაშვილი მორიგ გამორჩეულ ქართველ ქალზე გვიყვება. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. კიდევ ერთი ქართული ფილმის პრემიერა შედგება საერთაშორისო კინოფესტივალზე. ამჯერად ზაზა ხალვაშის ფილმი ნამე ტოკიოს 30-ე საერთაშორისო კინოფესტივალის მთავარ საკონკურსო პროგრამაში მოხდა. ფილმის პრემიერა იაპონიაში ფესტივალის ფარგლებში 25 ოქტომბერს გაიმართება. ველით, რა თქმა უნდა, ღირსშესანიშნავ თარიღს და მოვიკითხავთ ინფორმაციას, ცხადია ქალების ნარატივში განვიხილავთ მაქსიმალურად. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ერთობლივი ინიციატივით ლისაბონის გრასას ეკლესიაში ქეთევან დედოფლის წამების სამსახველი მე-18 საუკუნის პანოს რესტავრაცია დასრულდა. იმდროინდელი ტრადიციული ტექნოლოგიით ქაშანურისა და ფაიფურის ფილებით დამზადებულმა პანომ, რომელიც პორტუგალიელი ოსტატების მიერ კათოლიკური ეკლესიის დაკვეთით და თვითმხილველი მისიონერების მიერ აღწერილი ისტორიების საფუძველზე შეიქმნა, პირველადი სახე დაიბრუნა. გრასას მონასტერში დაცული მდებარე ქეთევან დედოფლის წამების სამსახველი 1080 ფილიანი აზულეჟოს პანო წარმოადგენს 12 მეტრის სიგრძისა და 3 მეტრის სიმაღლის კომპოზიციას, რომელიც პორტუგალიური ხელოვნების ტრადიციული სტილით მოჭიქული თიხის ფილებზე ლურჯი საღებავითაა შესრულებული. მასზე გამოსახულია ქეთევან დედოფლის ირანში ჩაბრძანება, წამება და შემდეგ ავგუსტინელი ბერების მიერ წმინდანის ნაწილების გადაცემა მეფე თეიმურაზისთვის. მრავალთვიანი მოლაპარაკების დასრულების შემდეგ პარიზში საქართველოს საელჩოში ხელი მოეწერა შეთანხმებას, რომლის ძალითაც საქართველო უნიკალურ კოლექციას მიიღებს. ჩვენ ვისაუბრეთ უკვე გუშინ ამ თემაზე. ქართველი მხატვრის სვიმონ
დადიანის 23 უნიკალური ფერწერული ტილო და 2 ქანდაკება საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ ბინას ხელოვნების სასახლეში დაიდებს. რამდენიმე 10,000 ევროთ შეფასებული ექსპონატები სამშობლოს ქართველი ემიგრანტების შთამომავლობამ მიხეილ და ლია ვოდეებმა გადასცეს. კოლექცია დიპლომატიური ტვირთის სტატუსით საფრანგეთში საქართველოს საელჩომ გამოგზავნა და პროცესს პატრონაჟს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო უწევს. სვიმონ დადიანის მემკვიდრეობის ხელოვნების სასახლისთვის გადაცემა საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ინიციატივა გახდათ, რომელიც ფრანგულ მხარესთან მოლაპარაკებებს კოორდინირებას უწევდა. სამინისტროსვე მხარდაჭერით იგეგმება სვიმონ დადიანის შემოქმედებისადმი მიძღვნილი კატალოგის გამოცემაც. სვიმონ დადიანი მხოლოდ და მხოლოდ 5 წლის იყო, როცა 1921 წელს მშობლებთან და და-ძმებთან ერთად საქართველოს დატოვა. სვიმონ დადიანმა სამხატვრო განათლება ჯერ პარიზში მიიღო, შემდეგ შეერთებულ შტატებში და იქვე დარჩა საცხოვრებლად. მეორე მსოფლიო ომის დროს იგი ევროპაში მოქმედ ამერიკელთა დესანტის შემადგენლობაში იბრძოდა გერმანელი ფაშისტების წინააღმდეგ. მხატვარი გარდაიცვალა 1974 წელს სან-ფრანცისკოში. და გადმოვინაცვლოთ თბილისში დღევანდელ დროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს NASA-ს წარმომადგენლები სტუმრობენ, როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღნიშნეთ, სტუმრებს შორის არიან მარსის პროგრამის ამჟამინდელი მთავარი ინჟინერები რობ მენინგი და ვოიაჟერის პროგრამის ყოფილი მენეჯერი და ცოცხალი ლეგენდა ჯონ კასანი, სწორედ მისი ხელმძღვანელობით მოხდა კოსმოსურ ხომალდზე კაცობრიობის მესიჯის განთავსება. ვიზიტი NASA-ს ისტორიული კოსმოსური მისიის 40 წლის იუბილეს ემთხვევა. 1977 წელს ლეგენდარული მეცნიერის კარლ საგანის ინიციატივით NASA-მ კოსმოსში გაგზავნა ეგრეთ წოდებული ოქროს ჩანაწერი, რომელზეც 27 მუსიკალურ ნაწარმოებს შორის იყო ქართული ჩაგრულოც. ეს თემაც ცხადი არაერთგზის განგვიხილავს ქალების ნარატივში და არა მხოლოდ. რამდენიმე წამში სტუმრის ბლოგზე და აქტუალურ თემაზე ვინაცვლებთ საინტერესო სიახლის ანონსით. დაგველოდეთ. ანდრეა იუანგი კომპანია ეივონის ყოფილი გენერალური დირექტორია. თუმცა ქალის ნიჭი იმდენად დააფასეს, რომ მისთვის სრულიად განსხვავებულ სფეროში მოუწია მუშაობა. 2010 წელს კომპანია Apple-ის დირექტორთა საბჭოში მიიწვიეს. ანდრეა ერთადერთი ქალბატონია კომპანიის ხელმძღვანელობაში. იგი ერთ-ერთი გამორჩეული პერსონაა Apple-ის ისტორიაში, რომელმაც მოახერხა ყოფილიყო წარმატებული როგორც ეივონში, ასევე Apple-ში. 2012 წელს უდიდესი სკანდალი გამოიწვია ანდრეას მეხსამეობის შესახებ გავრცელებულმა ინფორმაციამ, თუმცა ამან ნამდვილად ვერ შეუშალა ხელი ამ ძლიერი ქალბატონის კარიერულ წინსვლას. ანდრეა ეივონში 1994 წელს მივიდა და მარკეტინგის განყოფილებას ჩაუდგა სათავეში. 1999 წელს კი აღმასრულებელი დირექტორი გახდა. კომპანიის ამჟამინდელი წარმატებები სწორედ ანდრეას დამსახურებაა. მისი ინიციატივით ფირმაში შეწყდა პროდუქციის გამოცდა ცხოველებზე, რამაც მრავალი კლიენტის კეთილგანწყობა მოიტანა. ანდრეა იუანგი Apple-თან ერთად General Electric-ის დირექტორთა საბჭოების წევრიცაა. ჟურნალ Forbes-ის ბოლო 2011 წლის მარტის რეიტინგში მსოფლიოს 2000 საჯარო კომპანია ეივონი 11,77 მილიარდ დოლარიანი საბაზრო კაპიტალიზაციით 812 ადგილზეა. გაყიდვის მოცულობით კი 719-ია მსოფლიოში და 42,000 თანამშრომელი ყავს. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტინ ლაგარდი არა მხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა კერძო და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტინ ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker and McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აირჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი. ქალთა პოლიტიკური და ეკონომიკური გაძლიერებისკენ მიმართული კამპანიის ანონსი ნარატივით, პრეზენტაცია და ინტერაქტიული აქტივობები, შეჯიბრები და სხვა მრავალი საინტერესო, რომლის შესახებ დეტალურად UNDP-ის თანამშრომელი გენდერული თანასწორობისთვის გაეროს ერთობლივი პროგრამის მენეჯერი მაკა მეშველიანი ისაუბრებს. მაკა, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა დროის დათმობისთვის, პირველ რიგში და მობრძანებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ღონისძიება უნდა გაიმართოს, რომელზეც რამდენიმე დღის წინ ანონსის სახით კი ვისაუბრეთ ეთერში. შეუძლებელი იყო ეს ექსკლუზივი ჩემთან არ გაჟღერებულიყო. სლოგანით დავიწყოთ. თანასწორობა გვჭირდება. პირველ რიგში ღონისძიების მიზანი რა არის?
თანასწორობა გვჭირდება, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ პირველი არის დაინტერესებული თანასწორობის საკითხებით. ეს ისეთი თემაა, სადაც ჟურნალისტების მედიის მხარდაჭერა და გულშემატკივრობა ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ვაფასებთ თქვენს ასეთ ინტერესს. რაც შეეხება კონკრეტულად ამ კამპანიას, რომლის პირველი ღონისძიება იგეგმება ხვალ 5-ის ნახევარზე კლასიკური გიმნაზიის ეზოში. ეს იქნება პირველი საჯარო ღონისძიება, რომელიც მიზნად ისახავს საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას გენდერული თანასწორობის საკითხებთან დაკავშირებით და განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდება ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ დაგეგმილია თვითმმართველობის არჩევნები, ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის გავამახვილოთ ყურადღება როგორც ქალი პოლიტიკოსების მნიშვნელობაზე პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ასევე ზოგადად ქალების როგორც ელექტორატის, როგორც ამორჩევლის განსაკუთრებული ჯგუფის ინტერესებზე, მათ გამოცდილებებზე და რამდენად არის ასახული მათი ინტერესები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის თუ კანდიდატის საარჩევნო პროგრამაში. საკითხი, რომელზეც გლობალურად მუშაობენ და არაერთგზის იყო, რა თქმა უნდა, განსახილულ საგნად დარჩენილი ქალების ნარატივშიც. ქალთა პოლიტიკური და ეკონომიკური გაძლიერებისკენ მიმართული კამპანია, როგორც მაკა მახსენა და არა მხოლოდ, დეტალები გვაინტერესებს. მაკა, ვისი ჩართულობით და რა სახის შინაარსით გაიმართება კონკრეტული ღონისძიება ხვალ? ხვალინელი ღონისძიება იქნება გაეროს მუდმივი წარმომადგენლის ნილ სკოტის მონაწილეობით, ასევე გვეყოლება აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ქალბატონი თამარ ჩუგოშვილი, რომელიც არის გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარე და პირველი ვიცე-სპიკერი, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული გენდერული თანასწორობის დღის წესრიგის წინ წაწევაში, ის იქნება ერთ-ერთი გამომცემელი, ასევე ქალბატონი სოფო ჯაფარიძე, რომელიც არის პრემიერ-მინისტრის თანაშემწე გენდერული თანასწორობის და ადამიანის უფლებების საკითხებში და ის ახლახანს ჩაუდგა სათავეში ძალიან მნიშვნელოვან კომისიას გენდერული თანასწორობის ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ საბრძოლველად. ყველა მნიშვნელოვანი საკითხია გამოსახული. კი ბატონო, ნამდვილად და ასევე რა თქმა უნდა ჩვენი დონორი, რომელიც გახლავთ შვედეთის მთავრობა და მისი წარმომადგენელი ცხადია იქნება. ეს შევეცდებით რომ იყოს ნაკლებად ფორმალური ეს ღონისძიება, იმიტომ რომ მთელი არსი მდგომარეობს იმაში, რომ რაც შეიძლება მეტად იყოს ჩართული მოქალაქეები, მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა ინტერაქტიულ ზონაში, მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა ტესტში, გატესტონ თავიანთი ცოდნა პოლიტიკაში ქალთა მონაწილეობის შესახებ, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით და ზოგადად შევიდნენ, ასე ვთქვათ, კონტაქტში იმ თემებთან დაკავშირებით, რომელიც ესე თითქოს შორიდან ჩანს, ეკრანებიდან საუბრობთ, მაგრამ გვიჭირს გავიგოთ, რა გავლენა შეიძლება ქონდეს ამ ყველაფერს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე. სახალისოსთან შეთავსებით, მაგრამ კი, შევეცდებით. დამსწრე საზოგადოებას აყურადღება ინფორმაცია საქართველოში გენდერული თანასწორობის შესახებ მიიღებს, რა სახის მაჩვენებელი გვაქვს დღეს ამ კუთხით, თქვენ აწარმოებთ კვლევებს? დღევანდელი მდგომარეობა არც თუ ისე სახარბიელოა, პარლამენტში შედარებით უკეთესი მდგომარეობა, იმიტომ რომ გვაქვს 3%-იანი ზრდა ქალთა წარმომადგენლობის წინამოწვევის პარლამენტთან შედარებით და ეს მხოლოდ 15%-ია. თუმცა ადგილობრივ თვითმმართველობებში, რომელიც ამჟამად იმყოფება ყველას დაკვირვების ქვეშ, კიდევ უფრო ცუდი მდგომარეობა, 12%-ამდეა მხოლოდ საკრებულოებში ქალების რაოდენობა და ამას თუ შევხედავთ იმის ფონზე, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა არის ქალები ვჭარბობთ კაცებს და ამომრჩევლები მით უმეტეს 54% ვართ კაცებთან, კაცები ასე ვთქვათ, უფრო ნაკლები რაოდენობა არის საარჩევნო სიაში. დიახ, ნამდვილად, ამ ყველაფრის მიუხედავად წარმომადგენლობითობის თვალსაზრისით საკმაოდ ცუდი მდგომარეობა, თუმცა იმედი გვაქვს, რომ დაგეგმილ ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში ეს მდგომარეობა გაუმჯობესდება, მაგრამ მე ასევე მინდა ორი სიტყვით შევეხო, რას გვეგმავთ არჩევნების შემდგომ, იმიტომ რომ ეს კამპანია არ არის მხოლოდ პოლიტიკურ მონაწილეობაზე ორიენტირებული. საქართველოში არა მხოლოდ პოლიტიკურ, არამედ ეკონომიკურ ცხოვრებაშიც ქალების როლი არის საკმაოდ ნაკლები და არც თუ ისე აქტიური, რაც საჭიროებს ნამდვილად გააქტიურებას, იმიტომ რომ თუ კი შევხედავთ ანაზღაურებას შორისაც განსხვავებას, დაახლოებით 36-37%-ია საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით, ანუ ქალის და კაცის ანაზღაურება სხვადასხვა სფეროში საკმაოდ განსხვავდება ერთმანეთისგან, რაც არც თუ ისე სახარბიელო არის. ამიტომ ასევე მსოფლიო ბანკის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით დადგინდა, რომ საქართველო კარგავს მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 12%-ს იმის გამო, რომ ქალების როლი არ არის, ქალების პოტენციალი ბოლომდე არ არის გამოყენებული. კი, ნამდვილად და ამიტომ შემდგომი კამპანიის მეორე ტალღა უკვე ორიენტირებული იქნება იმაზე, რომ გავზარდოთ ქალების მონაწილეობა ეკონომიკურ ცხოვრებაშიც. ძალიან სასარგებლო საქმეა. შემდეგ ნაბიჯებსაც აუცილებლად მოვიკითხავთ, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში პრეზენტაცია დაუბრუნდეთ პრეზენტაცია თბილისში ჩატარდა
გატარდება, როგორც უკვე აღნიშნეთ ხვალ, თუმცა რეგიონებზეც აპირებთ გასვლას. რომელი ლოკაციებია შეერჩება? ჩვენთვის პრიორიტეტული არის კახეთი და სამეგრელო, იმიტომ რომ ეს არის განსაზღვრული უკვე მრავალი წელია გაეროს განვითარების პროგრამა მუშაობს ამ რეგიონებში, შესაბამისად ძირითადი აქცენტები, ან ფიზიკური აქტივობები დაიგეგმება სწორედ ამ ორ რეგიონში. აქ მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ არა მხოლოდ ქალაქებში, არამედ სოფლებშიც ვაპირებთ კამპანიის ფარგლებში ჩასვლას, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ურბანული პრობლემა, ეს არ არის მხოლოდ ქალაქში მცხოვრები ადამიანების პრობლემა. გენდერული უთანასწორობა აისახება როგორც სოფლის, ასევე ქალაქად მცხოვრები ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. კიდევ ესეც უნდა აღნიშნოთ. კი, იქ განსაკუთრებული ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული პრობლემების გამო ეს კიდევ უფრო მწვავედ აისახება ქალებზე, აი მაგალითად წყალი თუ კი წყლის პრობლემა არის, ეს უფრო მეტად აზარალებს ქალს, იმიტომ რომ როგორც წესი მოგეხსენებათ სამწუხაროდ ძირითადად საოჯახო საქმიანობით ქალები არიან დაკავებული. შესაბამისად თუ ოჯახში წყალი არ არის, ეს ისევ ქალის პრობლემა არის და ქალის მოსაგვარებელი. ამიტომ ხშირად აი ინფრასტრუქტურული პროექტებიც კი, რომელიც თითქოს ერთი შეხედვით ყველაზე არის მორგებული, ხშირ შემთხვევაში ქალებზე შეიძლება უფრო განსხვავებული და განსაკუთრებული ზეგავლენა უნდა ქონდეს. რეგიონებში რა სახის პრეზენტაციას გეკეთებთ? რეგიონებში იგეგმება რამდენიმე ცნობილი სახის ეგრეთ წოდებული celebrities მონაწილეობით აი ამ საკითხებზე დისკუსიის გაღვივება. ჩვენ შევეცდებით ჩავიდეთ თავშეყრის ადგილებში, სადაც ადამიანები ბუნებრივად იკრიბებიან, ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ბირჟა, ეს შეიძლება იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ყველაფრის გამჟღავნება არ მინდა, იმიტომ რომ მინდა, კი, ეგრეთ წოდებული ბირჟა, იმიტომ რომ მინდა ცოტა ინტრიგაც დავტოვო, თუმცა ძალიან აქტიურად იგეგმება ოქტომბრის პირველი ნახევარი, 21 ოქტომბრამდე არჩევნებამდე ამ დისკუსიის გაღვივება, იმიტომ რომ ყველანი კარგად დავფიქრდეთ, რეალურად გვჭირდება თუ არა მეტი ქალი პოლიტიკაში და იმედია მივალთ ამ დასკვნამდე. თავად თუ შექმნიათ გარკვეულწილად ბარიერი ამ მიმართულებით კარიერულ წინსვლაში? კარიერულ წინსვლაში ეს ისეთი საკითხია, როდესაც თითქმის ყოველდღიურ ცხოვრებაში შეიძლება აწყდებოდე განსხვავებულ დამოკიდებულებას, როდესაც გრძნობ, რომ შეიძლება შენს ნათქვამს იმდანაც სერიოზულად არ აღიქვამდნენ. მე ძალიან გამიმართლებ მუშაობ ისეთ ორგანიზაციაში, სადაც ეს პრობლემა ნაკლებად მაქვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პარტნიორებთან ურთიერთობისას ან სხვა გარემოში ურთიერთობისას ყოველთვის შესაძლოა იყოს ეს დამოკიდებულება გენდერული თანასწორობა, რა დროს გენდერული თანასწორობა, ეს ახალგაზრდა გოგო მოვიდა და გვესაუბრება, ხო? ხო. იგივე შინაარსის კამპანიებზე დარწმუნებული ვარ, ბევრი გვექნება სასაუბრო, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, წარმატებულ და შედეგიან ღონისძიებას გისურვებთ პირველ რიგში, დიდი მადლობა გვანცა და რეგიონებზე გასვლისას დაკავშირდებით დარწმუნებული ვარ და არეალშიც შემოხვალთ ქალების ნარატივის. უღრმეს მადლობა მოგწონებისთვის. მაკამეშველიანი გაეროს განვითარების პროგრამის თანამშრომელი გენდერული თანასწორობისთვის გაეროს ერთობლივი პროგრამის მენეჯერი გახდა ჩვენი სტუმარი საინტერესო დიალოგით. ახლა კი დაპირებული ისტორიის დროა საქართველოს ეროვნული არქივიდან ნინი ლონგურაშვილი შემოგვიერთდება და დღევანდელი მისი არქივში ყოფნის მიზეზი მაროთ არქნიშვილის ისტორია, ქალის, რომელიც იყო ქართული ხალხური სიმღერების ცნობილი შემსრულებელი, საქართველოს სახალხო არტისტი და რომელმაც 1910 წელს გორში დააარსა ქართულ-კახური სიმღერების გუნდი. მისი უცვლელი ლოტბარიც გახლდა თამასობაში. მაროთ არქნიშვილის ცხოვრების უცნობი და ძალიან საინტერესო ისტორიებით გვერდება ნინი ლონგურაშვილი, როგორც უკვე აღნიშნე. ნინი, მოგესალმებით. მოგესალმები გვანცა, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელსაც. საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონიდან მოვყვებით ისტორიას ქალზე, რომელიც იყო ძალიან მებრძოლი და შეუპოვარი ქალბატონი, გამომდინარე იქიდან, რომ მან ძალიან რთული და ტრაგიკული ცხოვრება გამოიარა. მარო მეცხრენაბოლარა ქალიშვილი იყო ოჯახში და მათი სახლიდან მუდმივად გამოდიოდა კეიფის და მუსიკის ხმა. ძალიან შეძლებულ და სტუმართმოყვარე ოჯახში გაიზარდა მარო და ის იყო ძალიან პატარა, როდესაც ეს პერიოდი იყო მის ცხოვრებაში მუსიკის და კარგი და შეძლებული პერიოდი და ის მუდმივად ყურადღებით და ძალიან დაკვირვებით უსმენდა სტუმრებს, რომლებიც მათ ოჯახში მღეროდნენ და სწორედ აქედან დაიწყო მან და სწორედ მაშინ გადაწყვიტა, რომ მისი ცხოვრება უნდა მიეყო, ესე რომ ვთქვათ, მუსიკისთვის და ცხოვრების ბოლომდეც ჩვენ მაროთ არხნიშვილს თუ ვინმე იტყვის, გვახსენდება როგორც ქართულ-კახური მუსიკის ერთ-ერთი ცნობილი და არაჩვეულებრივი შემსრულებელი. როგორც აღნიშნე, მარომ ძალიან რთული და ტრაგიკული ცხოვრება გამოიარა, თუმცა მან ეს შეუპოვრობა და სიამაყე მაინც ბოლომდე შეინარჩუნა და ცხოვრების ბოლომდე მან ეს ქალური სიკეკულცე მაინც შეინარჩუნა და ის რაღაც ერთგვარი ნიღბით დადიოდა. ჩვენთან ერთად იმყოფება თეონა გელაშვილი, საქართველოს ეროვნული არქივის სამეცნიერო განყოფილების
გუნდის წევრი და სპეციალისტი, რომელიც მაროთ აღნიშნულზე უფრო მეტ დეტალს გვეტყვის და იმ უცნობ ისტორიებს, რომლებიც არც ჩვენმა მაყურებელმა იცის და ჩვენც რეალურად დღეს გავიგებთ. მოგვიყევით მარ. მოგესალმებით. პირველი ქართველი ლოტბარი ქალი მაროთ აღნიშნული მე-20 საუკუნის დასაწყისში გამოდის შემოქმედებითი მოღვაწეობის ასპარეზზე. ის თავის დასთან ერთად აყალიბებს გუნდს 8 კაცის შემადგენლობით, რომელიც ქართულ კახურ სიმღერას ასრულებენ და ძალიან მალე გუნდი პოპულარობას მოიხვეჭს. მონაწილეობას იღებენ არაერთ ოლიმპიადაში და მათ კონცერტს ხალხი დიდი სიამოვნებით ელოდება. მაროთ აღნიშნულს 3 განსხვავებული ეპოქის პერიოდში უწევს ცხოვრება და შესაბამისად სამივე ეპოქა მის ცხოვრებაზე აქტიურ კვალს ტოვებს. ძალიან ბედნიერია მაროს ოჯახი პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დროს. ის ძალიან ადრე 13-14 წლის ასაკში შექმნის ოჯახს, ასევე შეძლებულ თავთან დიმიტრი თარხან მოურავთან. მარო ამ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში ერთ-ერთ ცნობილ ფაქტს იხსენებს 1918 წლის 26 მაისის საზეიმო ბანკეტს, რომელსაც ის და თავისი და ქართულ კაბაში გამოწყობილები ესწრებიან. საზოგადოების დიდ ინტერესს იმსახურებენ და ეს ჩათვალეთ ქაქუცა ჩოლოყაშვილი არაერთხელ გაიწვევს საცოკაოდ მაროთ აღნიშვილს. მაროთ აღნიშვილის მოგონებები დაცულია საქართველოს ეროვნულ არქივში დაახლოებით 1 წლის წინ გამოიცა წიგნად, მასზე იმუშავა ნინო ბადაშვილმა. 1917 წლიდან მარო სწავლობს საქართველოს კონსერვატორიაში, მას ძალიან დიდ მომავალს უწინასწარმეტყველებენ მელიტონ ბალანჩივაძე, ზაქარია ფალიაშვილი და პირდებიან, რომ კონსერვატორიის დამთავრების შემდეგ სასწავლებლად იტალიაში გაამგზავრებენ. თუმცა მოულოდნელად ტრაგიკულად იცვლება მაროთ აღნიშვილის ცხოვრება. საბჭოთა პერიოდში არსებული რეპრესიები მის ოჯახს აქტიურად შეეხება. ეს არის 1924 წლის აჯანყებას მოყოლებული რეპრესიები, როდესაც მაროთ აღნიშვილის მეუღლეს ჯერ დააპატიმრებენ, ხოლო შემდეგ კი დახვრეტენ. და ამ დროს მარო ძალიან ეცდება, რომ თავისი შვილი გადაარჩინოს დახვრეტას და როდესაც დაუსვამენ კითხვას, რომელს გადაარჩენს, ირჩევს შვილს და ქმარს სამწუხაროდ იმეტებს სასიკვდილოდ და 15 წლის ივან ესე გადაურჩება რეპრესიებს. ამის შემდეგ მაროს ცხოვრება ძალიან იცვლება, მას რამდენჯერმე მოხდება ქონების და საცხოვრებელი ბინის დაკარგვა და შემდეგ ხელახლად შეძენა და მატერიალური უზრუნველყოფა მთლიანად მასზეა. 3 მცირეწლოვანი შვილით მარო დამოუკიდებელ ცხოვრებას იწყებს. თუმცა კარიერულად არც ქონდა უფლება, რომ აი ეს შეუპოვრობა მას არ შერჩენოდა, ხო? ცხოვრებამდე 3 შვილი ყავდა გასაზრდელი. მას უნდა ეზრუნა თავის შვილებზე და ამავე დროს უნდა ეზრუნა თავის გუნდზე, რომელსაც თავის შვილობილად თვლიდა. ამიტომ მაროს კარიერაში დიდი წიაღწვლებია. მას არაერთი კონცერტი აქვს, მის მიერ დამუშავებული ხალხური სიმღერები ურმული, ოროველა დაიგვიანე დიდი პოპულარობით სარგებლობს საზოგადოებაში და თითქმის ყველა კონცერტის უცვლელ რეპერტუარს წარმოადგენს. კონცერტები აქვს არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც. თუმცა საბჭოთა ხელისუფლების დამოკიდებულება და ის რეპრესიები, რომელიც პერიოდულად ვრცელდებოდა, რა თქმა უნდა, მაროსაც ეხებოდა. ეს იყო 1927 წლის დეკადა, როდესაც საგანგებოდ მის გუნდს მონაწილეობას არ მიაღებინებენ. კარგად იცოდა მარომ ეს რას მოასწავებდა და ჩვენთვის დღემდე კი ამოცანად რჩება, როგორ მოახერხა უკვე მეორედ რეპრესიებისთვის გადაერჩინა საკუთარი თავი, საკუთარი გუნდი და ოჯახის წევრები. მაროთ აღნიშნული მიუხედავად იმისა, რომ ბოლომდე მებრძოლ ადამიანად რჩებოდა, რომელსაც არაერთი სიძნელე, ტრაგედია გამოიარა, ამას ერთგვარ მიღბად იყენებდა და საზოგადოებისთვის არისტოკრატიულ მანერებით ერთ-ერთ გამორჩეულ ქალბატონად რჩებოდა. თუმცა, როდესაც მის მოგონებებს ვკითხულობთ, სადაც გულწრფელია მარო, სადაც მარტო რჩება მკითხველთანაც და საწერკალომთანაც, მკითხველი კარგად გრძნობს თუ როგორი რთული და წინააღმდეგობებით სავსე ცხოვრება გამლა. მოგონებებში მარო არც სად არ ახსენებს საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომელთანაც მას უშუალო კავშირი ჰქონდა. ყოველთვის თავს იკავებს მათი შეფასებისგან. ალბათ ამითაც ცდილობდა კიდევ ერთხელ დაეცვა ოჯახი იმ პერიოდში არსებული რეპრესიებისა და სხვადასხვა კრიზისებისგან. თუმცა ერთადერთ პიროვნებას, რომელსაც ყოველთვის უარყოფით კონტექსტში მოიხსენიებს, ეს არის ლავრენტი ბერია და რომელსაც გარეწარს უწოდებს. როგორც ჩანს, მარომ ბოლომდე ვერ აპატია მას ის დამოკიდებულება, რაც 1924 წლის აჯანყებაში მიუძღოდა და მისი ოჯახის განადგურებაში სწორედ მთავარ როლს ბერია და ბერიას მიერ განხორციელებული რეპრესიები ასრულებდა. ძალიან დიდი მადლობა ამ ისტორიებზე, რომლებიცაც მაროთ აღნიშნულზე გვიყვებით. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი და კიდევ საინტერესო უცნობი ისტორია არსებობს მაროთ აღნიშნულზე და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ ძალიან ბევრჯერ მოყვეთ ქალების ნარატივის ეთერში. როგორც თეონამ თქვა, მაროთ აღნიშნულს საკმაოდ რთული და ტრაგიკული ცხოვრება აქვს გამოვლილი, თუმცა ეს შეუპოვრობა მაინც ცხოვრების ბოლომდე ჰქონდა მას და შემდეგ კვირაში ჩვენ კიდევ შემოგიერთდებით უკვე ეკატ
ეკატერინე გაბაშვილზე მოგიყვებით ისტორიებს საქართველოს ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონიდან ქალზე, რომელიც ასევე რეპრესიული და ძალიან მებრძოლი ქალბატონი გახდა და ერთ პატარა მონაკვეთს გავიხსენებ გრიგოლ რობაქიძემ მიწერა ეკატერინე გაბაშვილს, მის შვილზე, რევაზ გაბაშვილზე, რომ მას სურდა სწავლა გაეგრძელებინა უცხოეთში და გრიგოლ რობაქიძე მაშინ ეკატერინე გაბაშვილს უთხრა, რომ მოდი არ გვინდა რუსეთი და არავითიოთ ზოგადად ეს სახელმწიფო. აი მე შემდეგ უკვე რა მოხდა და რევაზ გაბაშვილმა სად გააგრძელა სწავლა, ამას უკვე შემდეგ კვირაში გაიგებს ჩვენი მაყურებელი, ასე რომ დაელოდეთ ისტორიას ეკატერინე გაბაშვილს. კვირას ველით იმ არაჩვეულებრივ რუბრიკას, რომელმაც პრინციპში ძალიან დიდი აზრი და ძალიან დიდი ენერგია დატოვა ქალების ნარატივში, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა თეონას, რომელმაც ამწურავი ინფორმაცია მოგვაწოდა არაჩვეულებრივი რუბრიკის ფონზე, ვიტყოდი ასე. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ კი ბრუნდებით უკვე მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად ქალების ნარატივის სერიალში დაგვალოთით. ბევრი საინტერესო სიახლე მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში, მრავალი მსურველის თავმოყრა თეატრალურ დარბაზში, ვოკალურ სტუდიაში და მიზანი მაია ჯაბუას და ეკა კახიანის ვოკალურ სტუდიაში მოხვედრა, ვოკალის შესწავლა და ოცნებების ასრულება. დავარქმევდი ასე, როგორ სრულდება ოცნებების სასწავლო წლის დასაწყისში და რა მიმართულებები ემატება მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეს. მაია ჯაბუა და ეკა კახიანი გემოვნებიანი ნარატივით ქალების ნარატივის სტუდიაში აღწერენ. მოგესალმებით. უღმესი მადლობა პირველ რიგში დროის დათმობისთვის და მოგზაურობისთვის, სტუდიის გალამაზებისთვის, ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. აჩვენეთ ეს ბავშვები მსოფლიოს და ომი აღარ იქნებაო, ოსკარ ლაფონტენის ცნობილი ფრაზა, რომელსაც ხშირად იმეორებენ, დარწმუნებული ვარ და თქვენ საზეპიროდ გაქვთ უკვე ქცეული. ამდენი წლის შემდეგ, ისევ ერთად. სხვადასხვა პერიპეტიები ვიტყოდი, მიმართულებები, რა თქმა უნდა, ცხოვრებისეული და ისევ ანსამბლის სიყვარული გაერთიანებთ. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, უკვე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, როგორი იქნება მიმდინარე წელი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან ვიხარია, რომ პირველად ვართ მე და მაია ამდენი წლის განმავლობაში ტელევიზიაში ნამდვილად მაგრამ ქალების ნარატივში მოხვდით. ქალების ნარატივში და ესეთ რაღაც სპეციფიურ გადაცემაში მოხვდით. ჩვენთვის ძალიან, ანუ შეგვიძლია ვთქვა, რომ ახალი ეტაპი იწყება ჩვენს ცხოვრებაში, ნამდვილად, როგორც აღნიშნე, ეს არის პედაგოგიური მოღვაწეობა და ჩვენ დავბრუნდით იქ, საიდანაც დავიწყეთ. ეს არის არაჩვეულებრივი ძალიან სასიამოვნო, იმიტომ ბედნიერი ვარ იმით, რომ 3 წლის ასაკიდან მე ეროვნულ სასახლეში, ახლა ესე ქვია, ეროვნულ სასახლეში ვოკალურ წრეში დავიწყე, ქალბატონ ციცინო ციცქიშვილთან, მაია ქალბატონ შურა ჯანელიძესთან, სწორედ იქ გავიცანით ერთმანეთი. წლების განმავლობაში, სანამ სკოლა არ დავამთავრეთ 3 წლიდან 18 წლამდე იქ გავატარეთ. ეს არის ძალიან ჯადოსნური მართლა ადგილია, ეს არის ყველა ბავშვის საოცნებო ადგილი და ბევრი ნიჭიერი ადამიანი გაიზარდა და კიდევ გაიზრდება სამომავლოდ. როგორი იქნება სასწავლო წელი თქვენთვის, მაია? საწყისი პირველი ნაბიჯები ჯერ. პირველი მართლა ძალიან საპასუხისმგებლოა და მართლა გულსრფელად ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი წელია ვფიქრობთ არის ამის სურვილი, მაგრამ მართლა რაღაც თითქოს ვერ ბედავდით მე და ეკა ამ პედაგოგობას, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ეს ერთ-ერთი ურთულესი პროფესია და კიდე იმას შეგვიძლია რა თქმა უნდა, რომ ეს სივრცე ზუსტად ის სივრცე აღმოჩნდა, სადაც ჩვენ გავატარეთ ჩვენი ყველაზე ლამაზი წლები და სადაც ვისწავლეთ ის, რაც ვისწავლეთ და ამას კიდე ყველაფერს ერთად შეუწყო ხელი იმან, რომ თიკა არაჩვეულებრივი თიკა რუხაძე სასახლის და რომელიც გახდათ ქალების ნარატივის ამან ძალიან გადამწყვეტი როლი ითამაშა, იმიტომ რომ ვიცით, რომ ზუსტად ის ხელშეწყობა იქნება, ის მონდომება იქნება, რაც ჭირდება იმას, რომ სასახლე ისევ ისეთი გაბრძვილი ხარჯზე გვახსოვს ჩვენ გასტროლები, დოკუმენტური და მხატვრული ფილმები, უამრავი რა, მუსიკალური სპექტაკლები და სხვა. რა პერსპექტივებს უსახავთ უკვე 21 საუკუნის ბავშვებს? ბავშვებს ვიწყებთ სტუდიიდან, ჯერ ანსამბლზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ გეგმები ძალიან დიდი გვაქვს. ჩვენ ვაპირებთ, რა ვიცი, თუ გამოვა და აუცილებლად უნდა გამოვიდეს მიუზიკლების გაკეთებას. იმედი გვაქვს, რომ ჩვენთან მოვა ძალიან ბევრი ნიჭიერი ბავშვი და მზიური წარმატებაც სწორედ ის იყო, რომ აი ამ ანსამბლში შეიკრიბა უნიჭიერესი ბავშვები. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრს განაპირობებს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ
რაღაცა ახალს შევთავაზებთ, იმიტომ რომ უკვე შეიცვალა გემოვნება, აბსოლუტურად ახალი რეპერტუარია საჭირო. ცოტა არ მიწყენენ, მაგრამ ძველი რეპერტუარს მღერიან ბავშვები, ის რაც უკვე აღარ არის მათთვის საინტერესო. აუცილებლად ეს უნდა იყოს ქართულ ტრადიციებზე დაყრდნობით, უნდა ვასწავლოთ ბავშვებს ქართული სიმღერა. აუცილებლად, მაგრამ თანამედროვე სიმღერა, რაცაც უკვე ბავშვები უსმენენ, ეს აუცილებლად და ჩვენ ძალიან ბევრ საინტერესო რამეს ვთავაზობთ. სინთეზი მოხდება. თანამედროვე და რა თქმა უნდა ძველს არ ვივიწყებთ. ხადია, დასრულდა თუ არა უკვე ბავშვების მოსმენა სტუდიაში? არა, გრძელდება. მოსმენა არა, ეხლა უკვე რეგისტრირდებიან ისინი და უკვე ფაქტიურად ჯგუფები შევსებულია, მაგრამ ჩვენ არ ვზღუდავთ ბავშვებს, რადგანაც ოქტომბრიდან იწყებს სასახლე მუშაობას, ხო, სეზონს. ბავშვებსაც ახლა ვიცით, რომ უკვე სკოლაში ისეთი დატვირთული ბავშვები არიან, 1000 წრეა და ანუ ყველა თავის ცხრილს ალაგებს და ჩვენ ცოტა გადავწიეთ იქით, მივეცით საშუალება, რომ ცოტა გვიან შევწყვეთ ბავშვების მიღებას, ანუ ვაგრძელებთ კიდე. მუსიკა დაეხმარებათ ბავშვებს იმ ძიმე სასწავლო რეჟიმში დაძაბულებული. მუსიკა ყველას და ყველაფერში ეხმარება. პედაგოგების თვალსაზრისით ვოკალში მატება ხომარი გეგმება უახლოეს მომავალში. პედაგოგები, არა, პედაგოგები ვიქნებით მე და ეკა, გვეყოლება ორი ქალბატონი კონცერტმეისტერი და ეს იქნება ჩვენი სტაფი, ეგრეთ წოდებული. მრავალ სიახლეში რა იგულისხმება კიდევ? დაანონსება არის ძალიან კარგი და ხმამაღალი ვიტყოდი ასე, რომ სიახლე ის არის, ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ყველაფერი სინთეზური იქნება, ეს რეპერტუარი, როგორც აღნიშნე, გარეგნული, ანუ ჩაცმა ბავშვის, როგორ გამოიყურება, როგორ დგას სცენაზე, როგორ მოძრაობს პლასტიკა და მარტო სიმღერა არა, ეს ყველაფერი ისევ სინთეზი ყველაფერში და ბალანსი სცენა არ არის მხოლოდ სიმღერა, ეს არის მთელი კომპლექსი იმისა, რომ ყველა პირადი შემოქმედებისთვის, მაე, თუ დაგრჩება დრო გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, მაგალითად აუცილებლად, კი, დაგრჩება, იმიტომ რომ მე პირადად და ეკასაც ისეთი გზა გვაქვს გავლილი, ამას წინათ ორივე ვიძახდით, რომ როგორ არის ეს ჩვენი ცხოვრება მოწყობილი, რომ აი უცებ ყველაფერი ერთად ირეკება, ყველაფერი ერთად ჩდება, ან არის ხანდახან რამდენიმე დღე, რომ აბსოლუტური სიჩუმეა და თითქოს ყველას დაავიწყდით, ფიქრობ, მაგრამ აი მერე ყველა ერთდროულად რაღაც საქმეს მიჩენს, ასე რომ ჩვენ მიჩვეული ვართ ამ არანორმალურ რეჟიმს და ცოტა ხნის წინ თქვით კიდეც, რომ ყველაზე დიდი მაგალითი ის არის, რომ ეკასაც 3 შვილი ყავს, მეც 3 შვილი და უკვე ყავს შვილიშვილებზეც ვერთვები. და ამას ჩვენი კარიერისთვის ხელი მოვახერხეთ. კიდე თეატრში, აი პარალელურად და აი ამას ყველაფერს ასე რომ თუ გინდა ადამიანი ყველაფერს ის რაც გიყვარს ყველაფერს აკეთებ. თავარი საქმე გიყვარდეს და აუცილებლად. და თავარი სულ ვიძახის სურვილის ხარისხს გააჩნია, როგორ გინდა ამის კეთება და ის რაც გიყვარს, შენი შვილები, შენი საქმე და შენი ხელოვნება, რა თქმა უნდა, ამას აკეთებ. ხარისხიანაც და მოსწრება არც ვამბობ ამ სიტყვას, ვერ ვასწრებ, ეს ჩემთვის არ არის. ვასწრებთ ყველაფერს და თითოეული წამის გამოყენება შეიძლება პროდუქტიულად. ჩვენ მივეჩვიეთ ბავშვობიდან ესეთ ცოტა ჯარისკაცის რეჟიმში ვცხოვრობთ და ეს ჩვენთვის ორგანულია, ზიურ გადატანილი ბავშვები ვართ, როგორც მაემ თქვა და მართლა, იმიტომ რომ არაფერს არანაირი დააღლა 24 საათიანი რეჟიმით შეგვიძლია ვიმუშაოთ დღემდე და რაც შეეხება პრემიერას, ეკა პრემიერა მუსიკისა და დრამის თეატრში ვარ მე და მოხსენება. ხო და გოგა თავაძე დგამს ბრეხტის სამგროშიან ოპერას, რომელიც ალბათ 15 ოქტომბერს სავარაუდოდ იქნება. პრემიერაც დავაანონსეთ და ძალიან გვახარებს ეს ფაქტი, აუცილებლად დავესწრებით ამას. აი, მუსიკალური სამყარო, თეატრი, სცენა, ეს ყველაფერი ერთად. გქონიათ თუ არა სხვა პროფესიისათვისების სურვილი, მაია, ოდესმე ბავშვების ოცნება მაგალითად რას უკავშირდებოდა? ნუ არის მე სულ მინდოდა მაგალითად თეატრალურზე ჩამიბარებინა და ძალიან მინდოდა ყოფილიყავი მსახიობი და რაღაცა ეს თითქოს ვერ ავიხდინე ეს. ნუ სცენაზე ხარ. ხო, არა, სცენაზე ვარ, კი, ნუ ნაწილობრივ, ნუ ეს ეს სხვა პროფესია მაგალითად ეკიმობაზე თუ კი ვიქნებოდა. არა, ისტორიკოსობაზე კი. ზუსტად იქ ვარ, სადაც უნდა ვიყოთ. ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით. რა იქნება მომდევნო ნაბიჯი? ის, რომელიც ჯერ არავინ იცის. ეს არ ვიცით, ჩვენც არ ვიცით. საერთოდ მე პირადად არასდროს გეგმავ ჩემს ცხოვრებას. წინასწარ. არასდროს. იმიტომ რომ ყოველთვის სიურპრიზებით არის სავსე და მე ვხვდები, რაც თავარია ამ სიურპრიზს ყოველთვის სიხარულით და მიყვები
ჩვენ დაველოდებით პრემიერებს, დაველოდებით იმ ძალიან დიდ პოზიტივს, რომელსაც ასხივებთ და უამრავი ჩვენი მაყურებელი ბუნებრივი ელოდება უკვე ახალ მიმართულებას, კაკახიანის და მაია ჭაბუას ცხოვრებაში, უამრავი ბავშვი ელოდება სწორედ ამ ახალ მიმართულებას და იმ მნიშვნელოვან ენერგიას, რომლითაც უკვე მთელი ცხოვრება, რა თქმა უნდა, გაყვება და იცხოვრებენ სწორედ იმ წარმატების გზაზე და წარმატებული ადამიანების მაგალითზე. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა აუცილებლად დაგპატიჟებთ კიდევ თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძენით თავი მოგზაურობთ. განსახილველი კიდევ ბევრი გვაქვს. მაია ჭაბუა და კაკახიანი სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე განსხვავებული ლოკაციიდან, ჯერჯერობით არ დავაანონსებ რომელი ლოკაციიდან, თუმცა კვლავ ვინდებ, რა თქმა უნდა, აქტუალური თემებით. ბედნიერ და საინტერესო ხუთშაბათს გისურვებთ.